Hey guys, მოვედი, მე ვარ Crazy Mate და დღეს მინდა შემოგთავაზოთ Clash Royale-ის დაპირებული chest opening-ი. იმედია მოგეწონებათ, ესპაზა გვათხოვა გიგაურმა, მადლობა გადავხოთ მას. როგორც ხედავთ, არის საკმაოდ მაგარი chest-ები, legendary chest-ი, magical chest-ი, clan chest-ი, ასევე epic chest-ი, giant chest-ი და ასე შემდეგ. გავხსნათ ეს უსმათ free chest-ები, რომლებშიც არაფერი არ ამოდის და შემდეგ გავხსნით crown chest და ასევე მიიყვებით და გავხსნით. შემდეგ გადავალ ჩემ ბაზაზე, სადაც გვაქვს გასახსნელი სეზონის chest-ი, რომელიც არის საკმაოდ მაგარი chest-ი და ასე რომ დაელოდეთ და არ გადაახვიოთ ვიდეო. Ну, გავხსნათ ეს chest-ი, აქ არ ამგონია რა, მე ამოგივიდეს, არა ამოგივიდა, battle rami ამოგივიდა 7. მოდით ახლა გავხსნათ giant chest-ი და შემდეგ გავხსნათ clan chest-ი. ნახოთ, არა, შემდეგ epic chest-ი გავხსნათ და შემდეგ clan chest-ი. 800 gold-ი რაც ცოტაა, bits-ები ამოგივიდა 74. ამოგივიდა Dark Prince-ი 1, Kaia Archer-ები ამოგივიდა 138 და ნახოთ რა იქნება, Valkyrie ამოგივიდა 53. მშვენიერია, ძალიან კარგი. მოდით ახლა გავხსნათ Epic Chest-ი და შემდეგ გავხსნათ უკვე Clan Chest-ი. დავიწყოთ, მეგობრებო. ნახოთ რა ამოგივია. Balloni ამოგივიდა 1, შემდეგი რა იქნება? Golem-ი რაც ძალიან მაგარია 2, მშვენიერია. შემდეგი არის Witch-ი 3 და ნახოთ რა იქნება ბოლო, წესით ბევრი ეპიკი უნდა იყოს და ასეც არის 14 გვარცი მცველები. მე არ მევასება ეს ეპიკი, ბევრჯერ მაქვს ნათქვამი, არ მევასება რატომღაც რა ვქნა. Ну გავხსნათ ახლა clan chest-ი და ნახოთ რა მოგვია clan chest-ში. 1620 gold-ი მეგობრებო. შემდეგი არის Ice Golem-ი 2, ასე თუ ისე სუდია, რაკეტა 5. ნახოთ შემდეგი რა იქნება. Elite Barbarian-ები 59, მშვენიერია, ძალიან კარგი. Canon Card-ი, რა მაგარია, გავხსენით ახალი კარდი და შემდეგი არის Valkyrie. ორი კარდი კიდე გასახსნელი, ნახოთ რა იქნება. Epic Card-ი Mirror-ი რაც არ არის კარგი ჩემი აზრით და Ice Spirit-ი საკმაოდ კაი კარდი 181. სამწუხაროდ არამოგივიდა Legendary. მოდით ეხლა გავხსნათ Magical Chest-ი და იქნებ Legendary ამოგივიდეს, ნახოთ რა იქნება. 1100 gold-ი მშვენიერია, ძალიან კარგი. Knight-ი 10. შემდეგი რა იქნება მეგობრებო? Minion-ები 36, Mortar-ი 41, Wizard-ი 7, Goblin Hat-ი 8, Fireball-ი 8 და არ არის Legendary Epic Card-ი Poison-ი 4. Ну, чуди არ არის და ეხლა უნდა გავხსნათ Legendary Chest-ი, სადაც რა თქმა უნდა ამოგვივა Legendary Card-ი. ნახოთ რა იქნება მეგობრებო, ნახოთ რა იქნება. იმედია გაუმართლოს და რამე წესიერი ამოუვიდეს. 1 2 და 3, გაიხსენი. ნახოთ რა იქნება. პრინცესა. არც თუ ისე ცუდი კარდი და ნახეთ, ძალიან ცუდი. მეორე ლეველზე ყოლია, მაგრამ ჭირდება 3 კარდი რომ გადაიყვანოს კიდე მესამე ლეველზე. Ну, არ ვიცი, გავხარდება თუ არა, ცუდი არ არის. მოდით ახლა გადავიდეთ ჩემ ბაზაზე და გავაგრძელოთ და გავხსნათ სეზონის chest-ი. მეგობრებო, გადმოვიდით ჩემ ბაზაზე, სადაც გვაქვს სეზონის chest-ი გასახსნელი და იმედია ამოვა რაიმე წესიერი კარდი და იმედია ამოვა ლეგენდარი. ბოლო ორ სეზონის chest-ში არ მოგვივიდა ლეგენდარი, რაც ცუდია. 2088 gold-ი, აქ ავირჩიოთ Elite Barbarian-ები, რა საკვირველია, გირჩევნია. ასეც არის, შემდეგი არის Fireball-ი, გირჩევნია Bomb Towers, ავირჩიოთ Fireball-ი და ნახოთ, აუ რა მაგარია, ლეგენდარი მეგობრებო, აძლევს. აქ ავირჩიოთ Tornado და წესით ეხა რაიმე კარგი უნდა იყოს ლეგენდარი, ნახოთ და ავირჩიოთ 2-დან 1-ს და 1-1 არის ახალი ლეგენდარი, რომელიც არა ყავს და ვიცი, რა თქმა უნდა. ვიცი ავირჩიოთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არა ყავს, მარტო ეგ ლეგენდარი ყავს დარჩენილი და მშვენიერია, ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ყველა ლეგენდარი ყავს უკვე და მშვენიერია, ვიჩს გამოვიყენებ სხვადასხვა შეტევაში. მეგობრებო, ნახეთ, ვაგროვებ chest-ებს და კიდე შემოგთავაზებთ ვიდეოს, სადაც იქნება ამ golden chest-ის ნაცვლად super magical chest-ი და თუ ეს ვიდეო ავა მალე 1000 like-ზე და მეცეც გადავიღებ მალევე მაგ chest opening-საც. იმედია ავა ბევრ like-ზე და გადავიღებ ამ chest opening-საც. სამწუხაროდ 8-ზე ავიყვანეთ ეს clan chest-ი, არ ამოვა რა თქმა უნდა legendary. იმასაც გეტყვით რომ არ ვიყავი სახში, ერთი პირა ვიყავი ანაკლიაში, ლოგი ციხილეთ და რა ვიცი, ვერ მოახერხე მეც კლანის დახმარება, მაგრამ არა უშავს ეხა გავხსნით კაი chest-ებს. Ну, მოდით მეგობრებო, ეხლა გადავიდეთ და გავაკეთოთ რამოდენიმე შეტევა, რამოდენიმე თორა ერთ მაინც გავაკეთებთ და შეუტიოთ ეს რაღაც chest-იც გავხსნათ უცებ და გავაკეთოთ შეტევა, რომ ცოტა და პატარა ვიდეო არ გამოვიდეს და ნახოთ როგორი შეტევა გამოგვივა. მოდით შეუტიოთ მეგობრებო.
კაიხანია კლაშური ალგა არ გადამიღია ნამდვილად და იმედია იმსახურებს ბევრ ლაიქს იმიტომ რომ რაღაცები მიზეზები მქონდა ვერ ვიღებდი ზოგჯერ გულით დამწყდა რაღაცებზე მაგრამ არა უშავს ნახოთ რა იქნება იმედია მოიგებთ ამ შეტევას აქ ელექტრო ვიზარდით დავსვათ ასევე ინფერნო ტაუერით დავსვათ და არა აუ რა ცუდია ნახე თავიდანვე შეცდომა ძალიან მარჯვნივ დავსვით ინფერნო ტაუერი და ბალონი წავიდა პირდაპირ ტაუერზე რაც ძალიან ცუდია კვალკირიე რამეს იზავს სამწუხაროდ ტაუერს არ დააკლო სიცოცხლე ველ პლეიდ რა თქმა უნდა საკმაოდ კარგად ითამაშა და საკმაოდ ცუდად ვითამაშეთ ჩვენს აქ რა გაკეთა უფს შეშალა ალბათ იმიტომ რომ რა ცუდად იხმარა აქ აქ ზაპი გავამზადოთ და იმედია არა აქ აი სპირიტი რაც ძალიან კარგად გაყინა და აქ ნაიტით დასვა ნაიტი არის საკმაოდ კაი კარდი იმიტომ ნახეთ შეაჩერა და იმედია ორჯერ მაინც დაარტყავს ელით ბარბარიანი არა მეორეთაც ვერ მოასწრო ძალიან ცუდი იმიტომ რომ 384-ზე გვაქვს დარჩენილი და სამწუხაროდ ალბათ ამ შეტევას წავაკეთებ. ნუ ხო ისიც უნდა გითხრათ რომ Facebook-ში იპოსტება ისეთი ტექსტები სადაც მიწერენო შენ ამოჭარი ვიდეო, ერთი შეტევა ამოჭარი წაგების ვიდეო. მეგობრებო ეს არის YouTube-ი. ჩვენ YouTuber-ები რა თქმა უნდა, ვარენდერებთ, ვაედიტებთ ვიდეოებს, ცუდ ეპიზოდებს ვჭრით. რა თქმა უნდა, ძალიან ისუათაც ვჭრი შეტევებს, ეგეთ შეტევა მოჭარი წაგება, იმიტომ რომ ძალიან ცუდად შეუტიე, ვაღიარებ, ძალიან ცუდად შეუტიე, მაგრამ დამერწმუნეთ, ძალიან ცუდი სანახავი იქნებოდა მაგის ჩასმა. და დამიწერეს რომ შენ ამოჭარიო, რა თქმა უნდა, მე ამოჭარი. ამოჭარი, იმიტომ რომ ჩემი საქმიანობაც ეგა, უნდა ამოჭრა ვიდეოები, გავაკეთო კაი ვიდეო, ხარისხიანი ვიდეოები და ასე რომ რავი კი, ბევრმა დამიწერა ასევე ისიც ისეთი კომენტარებიც იყო რომ წაგებები არ გვანახო, მაგრამ ვეცდები რომ ძალიან ცუდი წაგება თუ იყო, იმას ამოჭრია, თუ საშუალოდ წაგება იყო და კარგად შეუტია და ასე შემდეგ, ისეთ შეტევას არ ამოჭრი. და რავი მედი ასეთი ტექსტები და ასეთი რაღაც პოსტები აღარ შეხვდება და რავი მედია გამიგებთ რასაც ვამბობ და ცუდად არ გაიგებთ რაც თქვი. ნუ ეხა გავაგრძელო შეტევა, რა თქმა უნდა ერთი ტაუერი აგვიღეს და 1661-ზე დაუტოვეთ. იმედია ეხლა ავიღებთ. მშვენიერი 1300, 1100-ზე დაუტოვეთ და სამწუხაროდ აქ დაგვიშვეთ ბარბარიანები და სამწუხაროდ შეაჩერეს ჩვენი შეტევა. ნუ აქ 882 გვაქვს დარჩენილი, მაგრამ არ ამგონია 18 წამში მოახერხოთ მისი ტაუერის აღება. ასეც არის, ვერ მოახერხებთ რა თქმა უნდა. სამწუხაროა, მაგრამ ცუდი შეტევა ნამდვილად არ გამოხსულია. ეს წაგება იმან განაპირობა, რომ პირველი ტაუერი, რომელსაც დავსვით, ძალიან ცუდად დავსვით და ბალონი წავიდა ისევე ტაუერზე. და დავაკლო სიტოცხლე და თითქმის აგვიღო ტაუერი პირველივე შეტევაზე, რაც ცუდი იყო. ნუ მოდით გავაკეთოთ მეორე შეტევაც, რომ არ გამოვიდეს პატარა ვიდეო და გამოვა საკმაოდ დიდი ვიდეო და ნახოთ იმედია მეორეს მაინც მოიგებთ, მეგობრებო და დავიწყოთ შეტევა. ნუ ბანდიტი საკმაოდ კაი კარდია, მე რამდენად ვამბობ, მაგრამ კიდე შევილია მრავალჯერ გავიმეორო რომ არის იგი სასწაული კარდი აკეთებს ისეთ რაღაცებს, რაც ბევრ ლეჯენდარს არ შეუძლია. მოდით აქ ელიტ ბარბარიანებით მოვიგერიოთ ეს შეტევა, აქ რა თქმა უნდა აი სპირიტი და ზაპი იქნება, კაი იდეათ მოასწრებთ, მალე რა თქმა უნდა ზაპი აქ საჭირო და ასეც არის მოვიგერიეთ შეტევა. მშვენიერია ძალიან კარგი. ნუ დაგვაკლეს, მაგრამ ძალიან ცოტა დაგვაკლეს, რაც არ არის ასე თუ ისე ძალიან ბევრი არ დაუკლიათ, ასე რომ შვენიერია გვაქვს შანსი რომ მოვიგოთ ეს შეტევა. აქ ვალკირიე იმედია მიაღწევს და ერთხელ დაარტყა, მეორეთაც შვენიერია, საკმაოდ მესამეთაც ძალიან მაგარია ვალკირიე, შვენიერია ძალიან მაგარია ვალკირიეც. როდესაც დავიწყე თამაში, თავიდანვე მომეწონა ვალკირიე და თავიდანვე ხმარობდი მას, იმიტომ რომ შეუძლია ძალიან ბევრი რამ, აი მაგალითად აქ ბარბარიანებს საკმაოდ კარგად უკლავდება, ასევე ისეთი რაღაცები, მაგალითად სკელეტონების არმიას საკმაოდ კარგად უკლავდება, ასევე გომბლინგენგს და ბევრ მრავალ კარტს საკმაოდ მაგრად უკლავდება და შეგვიძლია დავიცვათ თავი ადვილად. ასე რომ თუ ყავთ გააძლიერეთ, აიყვანეთ მაღარ ლეველებზე და აქ გაგვინადგურა ვიზარდი ფაიერბოლით. ხო, ვაძლიერებ ფაიერბოლს, უნდა გადავიყვანო მეცხრე ლეველზე, თუ არ ვწდები მეცხრე ლეველზე, იმიტომ რომ საკმაოდ კარგია მეცხრე ლეველზე ფაიერბოლი, შეგვიძლია გავანადგუროთ ასე, როგორც გაგვინადგურა ხა ვიზარდი, რომელიც იყო მეორე ლეველზე და საკმაოდ კაი ვიზარდი იყო პირველ ლეველზე, კიდე მესმის რომ გაანადგურებინა, მაგრამ მეორე ლეველზე გაანადგურა, მგონებს უნდა ყოლოდა მეცხრე ლეველზე, არ მგონია რომ მეათე ლეველზე ყოლოდა და ღირს რომ გავაზლია რომ და გადავიყონო ლეველზე. ნუ აქ ჯერჯერობით არც თუ ისე კარგად მივდივართ მეგობრებო და აქ წესით თუ დაარტყა ბანდიტმა, ნახეთ 1322-ზე ჩამოვიყვანეთ
და გავაბრაზეთ ჩვენი მოწინააღმდეგეც. ძალიან კარგი მშვენიერია. არაუშავს გაბრაზდეს და იყოს ჩვენ რა თქმა უნდა კიდია უნდა მოიგოთ ეს შეტევა. ვალკირიე დავსა და გადავიდეთ შეტევაზე. ეხა მოამზადოთ შეტევა რა თქმა უნდა და იმედია ავიღებთ სათაურს. ესეც უნდა მოიგოთ თუ რაიმე დებილობა არ ქენით წინა შეტევასნაირად. თუ რაიმე დებილობა არ ქენით და აი აქ ინფერნო თაუერი დავსვათ რა თქმა უნდა მოიგოთ ეს შეტევა. აქ ფაიერბოლი ესროლა, მაგრამ წესით უნდა მივიდნენ. არა, ვერ მიაღწიეს. აქ წესით ჯაიანთი უნდა განადგურდეს. აა, მეათე ლეველზე ყოლია ჯაიანთი. საღოლ. საკმაოდ მაღალი ლეველის ქარდები ყავს აქ. ზაპია რა თქმა უნდა საჭირო. ზაპი. ზაპი იყოს. ზაპია თუ ზაპი რა აზრი აქვს? ხო, რა ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ზაპი იყოს. აი. ზაპი ვიხმარე წეღან. და მოდით ახლა გადავიდეთ შეტევაზე. ბანდიტი დაუსვათ ისევ და ისევ გამოუშვა ჯაიანთი, მაგრამ ინფერნო თაუერით შევაჩერებთ მას, რა თქმა უნდა, დავსვათ ინფერნო თაუერი ბარემ და აქ ფაიერბოლი არის საჭირო. აუ აქ ვალკირიე, რა თქმა უნდა ვალკირიე და წესით უნდა ავიღოთ ახლა თაუერი. ნახეთ ბანდიტი რა კარგად გაასწრო. შვენიერი ავიღეთ თაუერი და მოიგეთ ეს შეტევა, მეგობრებო. Yes. Yeah. Ну, სულ ეს იყო. საკმაოდ დიდი ვიდეო გამოვიდა. და ლაიქით ვიდეო გამოიწერთ ხი და მალე დაიდება თუ ბევრ ლაიქს ეავა შემდეგი ვიდეო. ალბათ ქვენიც მეგობრებო.